კარგად დაიმახსოვრეთ. ამ კარის შეღებით აქ თქულ მიწაზე შემოგიყვანით. ზოგ-ზოგი ერთებს კი არ ჯეროდა ავსასწაულის. ემჯეროდა. ეჯეროდა. აბიტობაც ხართ აქ. აბიტობაც არიან ესენი აქ. ბათან ჯეროდათ. ამ წმინდანებს, მეფეებს, ანგელოზებს, უბრალო ხალხს ხორცის ფუნქციას რო ასრულებდნენ მთელი ისტორიის განმავლობაში, იმიტომ რომ ქვეყანა ჩემამდე მოსულიყო. ძალაუფლება ახლა აქ არის. ამ ოთახში, ამ ჭერქვეში, ჩვენის მოვიპოვეთ და დედამიწის ზურგზე ვერავი დაგვათმობიდებს ამას. მოვა დრო, როცა ჩვენი ხატება აი გამოისახება, აი იმად გვერდით, იმაძე მაღლა კრეხელობა. რა არის კრეხელობა? ამ გარემოში სიგარეტის მოწევა, გავალმოწევ. გადი! მაგრამ მე დაუბრუნდები და მე საქმეზე დავლაპარაკოთ. როცა შენ აგურე ხა მე საქმეზე არ ვლაპარაკობდი? ჰა? შენ ახლა სიყვარულზე ვლაპარაკობდი. ძალაუფლების სიყვარულზე. ვით ძალაუფლებისთვის მზად არის და გული არ წაუა ბრძოლაში, შეთან ერთად გავა ბოლოში. ხოლო ვისაც ფეხები აუკანკალდება, დაჯერდეს იმას, რასაც სუფრიდან გადაუგდებ. გასაგებია? ძალაუფლება მე ხშირად დამსიზმრებია. თავისით არ მესიზმრებოდა. ძალით ვისიზმრებდი. მეტ ამა თუ ვისიზმრებოდი ოდესმე. რაბედნიერებაა ჩემს გვერდით ხარ. მაგ არ გინდა ძილი შეიძლება. უკვე მიდი ხარ. ხო, ჩემ პატარა. როგორ არ მიყვას ეს მოსამართლე, როგორ. დავშვით. ეს ჩემი ბოსაკა. მაშინაც ასე მეუბნებოდი. მაშინ ასე მეუბნებოდი. ახლაც ასე გონია. შარს ეძებთ და სხვა არაფერი. ალბათონ, ძილი შემოვნებას თუ არაპირებ, იქნებ აღმომოტოხოთ. არის უფროსო. ჩვენი. კარიამ. ხო. ეცე რა ვფიქრა? ეზოში რამდენიმე ფათხა რომ ჩაგვემატებინა, მე მგონი არ იქნებოდა უკვე გორას ტყვე. ხო, ალბათ. არ იქნებოდა ორივე. რა იქნებოდა ორივე? არ მომდგენა რა მაქვს რა არ იქნებოდა უ.
როგორ გიქნება წარმოდგენა? საცხად სხვა გახარ. დროებით ჩემო სიცოცხლე. დროებით. დროებით რა მაგა. ჩავედი. რესტორანში გამიჩნდები? აბა რა სვიზა. ოღონდ სადა მოგვიანებთ, კარგი? კარგი, ჩავედი. ჩვენ Динамо. О. Привет, Калыджан. Гаумат. Зина, алжи. Расакмили хэр мэ. Мэ уқири ва киде. Ну даже моди даже. Радгэши ва, бичо, радгэши ва. Ра хтеба, рого ра хэр. А, маграта ва, Калыджан, маграт. Ра хте. Нахэ. Мэре? Ана абдавела. Кто абдавела? Светик, ты? Какой Светик? Дядя Армена, Руармовца. А, ясно. Она обдавила, ты представляешь? А, так, Дамшет, я не переживаю, бывает и хуже. Чем... Да я не переживаю. Смерть мапатьес, я даже рад очень. Скверно, что он бесскверно? Да я сам знаю. Так, так, я крахтал. Сада. Сада Харбичевых? Раундах ты будешь. Ах, все спокойно, нормально. Გამოჩდა? ვინა? ის ქალი? ხო, ჩემო, что с тобой? Ара, то. Вообще что я тут делаю? Очахის ქალია. აჰა. ну, ერთხელ კაფეში წავიდა, встретил какую-то мужчину, женщину, кофе выпили. Она дядя его возит, привозит всё. Да-да, уже готово. О, добро, да. Аша. Аха. შენ ეს ფერი გაშიფრე? რა შიფროვ გაუნდა ბიჭო? ჩომბე ძალიან მეჩქარება, მიდი სადარბაზოს ფერიც მომიტევ. ავეხლავე. კალი აზრე ხარ? ნახე ბიჭო, სვეტი კაცო, ნახე. მე შენ, ე, მიდი საქმეს მიხედე მეჩქარება, ვა, რა წეშო. ხო დაბრძანდეთ. სასამართლო განიხილავს ირემაძის საქმეს. ბრალდების ხარეს თხოვ წარადგინოს მოწმე. ბრალდების მხარე მოწმეთ იძახებს ვალერი ჭუმბურიძეს. მანდატურს თხოვ შემოიყვანოს მოწმე. მოწმე ჭუმბურიძე. ჩვენი გაწრია. თუ შეიძლება წარუდგინეთ სასამართლოს თქვენი თავი. ვალერი ჭუმბურიძე. ბატონო ვალერ. რელიგიურ ფიცდადებ თუ სამოქალაქოს? რელიგიურს. დაიფიცეთ ყოვლის შემძლე და ყოვლის მცოდნე ღმერთის წინაშე, რომ მთელი შეგნებით იტყვით მხოლოდ სიმართლეს და არაფერს დამალავთ. ფიცავ, ღმერთი იყოს ჩემი მფარველი. ბრალდების ხარე შეუძლია დაკითხოს მოწმე. ბატონო ვალერი, რა თანამდებობა გეკავათ 2004 წლის აგვისტოში? მე ვიყავი უშიშროების ოფიცერი, მივლინებული საზღვაო ძალებში. მოახსენეთ სასამართლოს რა შედიოდა თქვენს უშუალო მოვალეობებში? მე მევალებოდა პროცესებზე თვალყურის ზდევნა და საჭიროების შემთხვევაში უსაფრთხოების უზრუნველყოფა.
ბატონო ვალერი, ესე იგი თქვენ პროფესიით მეზღვაური არ ხართ? არა. როდის და რა მიზეზით დაიწყო კონფლიქტი ზურაირ ემაძესა და მაშინდელ მაღალჩინოსნებს შორის? ჯერ კიდევ ზურაირ ემაძის სიცოცხლეშივე უშროების საბჭო ატარებდა საზღვაო ძალების გაუქმების პოლიტიკას. ადმირალი რემაძე ყოველმხრივ ეწინააღმდეგებოდა ამ პროცესს. ნიშტაბის უფროსის პოსტზე მინდა წაგადგინა. ამას არ დაუშვებენ. თან სიმართლე გითხრა, მეც რაღაც არ ვარ მზადზე. ხო იცი რა, მთელი ცხოვრება შევალიე ფლოტის შექმნას. მესმის ზურა, მესმის. კარგად მესმის. დიდი შრომა გაჩადებული. მაგრამ ეს ჩემი სტრატეგია მაქვს. პოზიციები უნდა გავიმყაროთ. საქმე სასიჭირდება. გამორიცხულია ბატონო პრემიერო. პირდაპირ კონფლიქტში ვარ შესული უშიშროების საბჭოს მდივანთან. მის უკან პრეზიდენტი დგას. ამას არ დაუშვებენ. ნახოთ. თან პორტის გასაკონტროლებელია, რაღაც საეჭვო პირთები შემოდის. ეს ბოლო თვეებია, ვერ ვაკონტროლებ ამ ტრაფიკს. ვიცი, საქმის კურსში ვარ. სურა, ნაღზევზი ვარ. მაგრამ ერთი რაღაცა იცოდე. ამათ პორტის გაყიდვას არ დავანებ. გაგებძანდებოდეთ პრემიერო. მშვიდობით, ზურა, მშვიდობით. ბატონო ვალერი, თქვენ ჩვენებაში წერთ 2004 წელს საზღვარი გადმოკვეთა გემმა ინსტო, ასეა? დია. ადმირალმა ირემაძემ თუ იცოდა გემის შესახებ? არა. და თქვენ ბატონო ვალერი? დია, ვიცოდი. ადასტურებთ თუ არა იმ ფაქტს, რომ გემი უკანონოდ შეძენილი იარაღით იყო დატვირთული? მე ვიცოდი, რომ გემს იარაღი გადაჰქონდა, თუმცა დოკუმენტაცია რომ წესრიგში არ იყო, ეს მხოლოდ შემდგომ გავიგე. ბატონო ვალერი, თუ შეიძლება მოახსენეთ სასამართლოს, რა მოხდა იმ დღეს, როდესაც მაშინდელი უშიშროების საბჭოს მდივანი ადმირალს ესტუმრა? საერთაშორისო საზღვაო სწავლება ჩავატარე. მე და ადმირალი ტრენინგ სიმულატორის ოთახში ვიყავით, რა დროსაც რაციით ოფიცერი ძაძამია დაგვიკავშირდა. ნება მომეცეთ ხომ ალდი გავიყვანოს ზღვაში? კი ბატონო. არის მოხსენით ბაგი, მოხსენით კიჩო, რული პირდაპირ, მარჯვენა მანქანა წინ, გავდივართ ვიწრობებში. ბატონო ადმირალო, ვიწრობები გავიარეთ. პირველი ბატონო ადმირალო. ისმენ ოფიცერო ძაძამია, მომახსენე. ბატონო ადმირალო, სახელმწიფო საზღვარი გამოკვეთა გემმა ინსტო. ჩვენი მოაწემებით გემზე შეიძლება იყოს კონტრაბანდა. იარავს გულისხმობს. ოფიცერო ძაძამია, პირდაპირ მითხარი რა გაეჭვებს? გემის კაპიტანი კავშირზე არ გამოდის. ჩვენ შეკითხვებს საეჭვობს. როგორ მოვიდეთ? კარგით, გააჩერეთ. გამოიძახეთ სააბარდაჟო ჯგუფი და შეამოწმეთ. კარგი ცნა იყო, არა ვალე? კი, მე მგონი ნორმალურად ჩაიარა. ასე თუ გავაგზელეთ, წარმატება გარდაუვალი. დიახ. კარგი, მე კაბინეტში ვიქნები. გასაგებია.
ბატონო მერაბ. ინსტოს პრობლემები შეექმნა. მეორე დღეს ღია ზღვაში ვიყავით გასული, როცა უშროების საბჭოს მდივანი გემზე გვესტუმრა. წავიდე პირდაპირ საქმეზე გადავა. ასე არ გამოვაზურა. ჩვენ ახალ სახელმწიფო ზღვაში. შენ ის მაგივრად რომ დაგვეხმარო პირიქით ხელსმოშენ. რა გულისხმობთ? გარეთ გავდით. კარგად მახსოვს, მათ შორის რაღაც საუბარი შედგა, თუმცა რა სახის საუბარი იყო, ნამდვილად ვერ გეტყვით. აი ამ საუბრის შემდეგ ორივენი დაძაბულები ჩანდნენ. აი, დიბგებს. რუსეთის დროშით. მოკლედ, ჩვენი წლების ასე მარტივად გადმოკვეთა რუს სამხედროებს არ უნდა შევძლოთ. იცით ახლა სად იმყოფება აი ის გემი? რას ნიშნავს სად იმყოფება? ნეიტრალურ წლებში. წყლებს რა მნიშვნელობა აქვს? მთავარი სახელმწიფოს უსაფრთხოება. მისტო რატო არ შეგუშვა? რატო შეაყოლა? საბუთები რიგზე არ ქონდა. საეჭვო წარმომავლობის ტვირთია, გემით სხვა დაშვებს. და კიდევ, სხვა გემებისგან განსხვავებით, მან ჩვენს ტერიტორიაზე შემოსვლა უნდა სცადა. ახლა წესისამებრ ვამოწმებთ. ზედმეტის უფლებას ხომ არ აძლევს საკუთარ თავს უნდა. თუ არ ვწდები მე და ჩემი ფლოტი საქართველოს საზღვაო საზღვრებს ვიცავთ, ბატონო მერა. და ჩვენაც ვაკეთებთ ჩემი აზრით. ვინ ჩვენ? ქვეყნის უმაღლესი ხელისუფლება. საქმეს ასე ჭირდება. შე რეალურად საფრთხეს უფლება. სახელმწიფო ინტერესების განხორციელებას. საქართველოს უკანონო ინტერესები ვერ ექნება. ეტყობა ჩვენ სხვადასხვა მიმედ გვესმის ამ სახელმწიფოს ინტერესები. მით უარეს სიტყვაზე. გააჩნიებისთვის. მაგას დროგი ჩვენებს. მოკლედ მე გაგავდე. დანარჩენი შემოს. ეთავ საქმე ისე არ არის როგორც ჩემი. თვალი არ მოაშო. პირადად შენ იქნები პასუხი. გასაგებია ბატონო. მოკლედ შევხვდი. არაადეკვატური. გების გაჩერება დააპირო. არა. რეიძე დააყენეს. კინაღამ უკაკაბრია. მოკლედ მისახედია ეგ კაცი. ხო, მაგას ვაპირებ. მოიცა. მოსაკრავ. ის და ნიკოს. გამარჯობა, მერა. გამარჯობა. მე თბილისში მგონიშვა. მეც. ბინულიანი წყალი თუ შეიძლება? ბათუმში რჩები თუ? არა, გვიანზე ვბრუნდები. ერთად ხომ არ ვიმგზავროთ? თუ დავემთხოვით. ერთი ბატონო ნიკი, სხვა რამეს ხომ არინებთ? არა, მადლობთ. ხო. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, უცხოელი ენერლები ჩამოვიდნენ, მაგ შეხვედრაზე ჩამოხვედი. გუშინ ჩამოვიდნენ. შევხვდი უკვე. ხო. ვისაუბრეთ. მაყოფილები არიან. ფლოტის ორგანიზებულობით და მონდომებით. ძალიან კარგი. ხარისხითაც. ძალიან კარგი.
დამპირდნენ ჩვენების დროს ჩვენ სტრუქტურებს მოგახმართო. საბრძოლო აღჭურვილობასაც მოგაცვლითო. მოკლედ, დიდი საქმე გაწია ჩვენმა ადმირალმა. ხუჩა. უდაოდ მედლის ღირსია სახელმწიფოსგან. ჩვენი მხრიდან მედალს არავინ დაუკავეს, ბიტუმეტეს ღირსეულს. აქ მედალში არ არის მარტო საქმე. შრომას დაფასება ჭირდება. რა თქმა უნდა. ფლოტი სულ სხვა თემაა. ფლოტს კვალიფიციური ოფიცრები ჭირდება. საზღვაო აკვატორიის გაკონტროლება მარტივი არ არის. მე შევახსენოთ ჰეროს. იცის. კარგი, აღარ შეგაყვომ. ღმერთს შევალო. იმავე დღეს ოფიცერი ძაძამია სანაპირო დაცვის კატარღით დაგვეძია, რომელსაც ადმირალისგან გემი ინსტოს შემოწმება. ადმირალო, შემოწმების აქტებია. გამართლა თქვენი ეჭვი. დიახ. კარგი, თავისუფალი ხარ. სასაზღვროსთან დაბრუნდი. ადმირალმა გემი ინსტოს დაკავების ბრძანება გასცა. რთული მისახვედრი არ იყო, მან ამით უშიშროების საბჭოს მდივანს ანგარიში არ გაუწია, რასაც სავარაუდოდ გართულებები მოხდა. ჩი ასეთი ჰარიკაობა? შევიცით. მე ორი პატარა ხმალი მაქვს. ო. ისე რომელი ჯობია? ერთი გრძელი თუ ორი მოკლე ხმალია? გააჩნია ვისია და გააჩნია ვინ გეხმალავება. მე იარაღი არ მაქვს და შეგიძლიათ თქვენ თვითონ დამომირჩიოთ. შენ იარაღი არ გჭირდება. ბაბა? ისედაც სუპერ ძალები გაქვს. ბაბა, რომელი სუპერ ძალა მაქვს? ო. ასე ვერ გეტყვი. უნდა გაკოცო. ვაკოცე. მეც მინდა გავიგო. ჰერო. რა არის? ბატონო პრეზიდენტო, თქვენ თვითონ მითხარით, რომ ბატონ მინისტრს შეუძლია პირდაპირ შემოვიდეს. ბოდიში ჰერო, გოგოებო, ისეთი საქმეა, რომ თქვი, იცოდე. თუ რავე სერიოზული არ არის? დაფო? უგეცი? დაშჯა არ აქცდება. ტუტუტუტო, ხო? გემი გაბრუნდა. უბრალოდ რეიზე დადგა. ხო. რა გემი? რას ნიშნავს რეიზე დადგა? ინსტა. შემოწმება გადაწყვიტა ადმირალმა. გაისეიმეთ, ხო? ვიტი. დათია, სასახლე დაათვალიერებინე. კარგით. მე თვითონ დაგიძახებ. მაგა შიტხომ არ აქვს. ხო ვამბობდი რომ ეს ტიპი პრობლემაა. ბიჭებმა იუაშკაცეს, თორემ გემის დაპატიმრებას აპირებდა.
წარმოგიდგენია რა მოყვებოდა მას. თქვენით მიხედეთ მაგ პონს, თორემ ჩვენგან დახმარებას ვერ ეგიცებით. რაღაც უნდა მოუხერხოთ იმ ტიპს სასწრაფოდ. დავიჭიროთ. ჰა? რავი დავიჭიროთ? ნიკო შეხვდა. კო? როჯო, სავარაუდოდ საქმის ხუშით ჩააყენე. როდის? საათ? ჩავწერეთ და განარე. ماشي ვერ დავიჭერთ. ماشي ვერ დავიწერთ, უნდა მოვიშოროთ. უნდა მოვიშორო. შეგიძლიათ უსმინო? კარგი, პირად კონტროლზე ავიყვანო საქმეს. არა, ხო გახსოვს? გემის ჩაძირვა დამავალი. ეგ ცოტა ვერ არის, ხო იცი? არა, მართლა გამკეთებელია თულმე მარშია ჩერა. იცი. მიხედავ ამ საქმეს. ნეიტრალურ წყლებიდან სხვა გემების გაყრა ჩემს მოვალეობას აღემატება. ასე ვინ მართავს სახელმწიფოს, ნიკო? იცი. მესმის ურა, მესმის. მიხედავ ამ საქმეს. ძალიან კარგი. მიხედე. ანუ დავიწყოთ ყოფედები. ო! უნდა მოუწებდოთ ბაგის სიახლოვეს ვინმე. ყველა უნდა ვაჩალიჩოთ. თქვენთან ერთად ვინ თანამშრომლობდა უშიშროების საბჭოს მდივანთან? მე გიშონია, რომელიც იმ დროს ადმირალის მდივანი გახდა. ცოტა ხმაბაღლა თუ შეიძლება. მე გიშონია, რომელიც იმ დროს ადმირალის მდივანი იყო. მოგძანდით? შეიძლება. ბატონო ადმირალობაში გადამოვიწყდა ეს ყუთი თქვენთვის მოიტანეს. ვისგანო? შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოაგზავნა. ალბათ მე. სასამართლოს მოვახსენებ, რომ მე გიშონი ადმირალის გარდაცვალების დღიდან უგზო-უკლოდ დაკარგულად ითვლება, აღძრულია სისხლის სამართლის საქმე და მიმდინარეობს გამოძიება.
აუმარჯოს. აუმარჯოს. გამარჯობა. ბალების ბიჭები ხართ არა? კი. თვითონ სად არის? სამსახურში. ჯერაკო. გელა? თქვენ ბიჭებო? გოჩო. გურამი. აქ რატო დგახარ? რა შეიძლება? არა. დგომა ყველგან შეიძლება, მაგრამ შდომარჯობია. რესტორანში შემოგზანდით. არაჩვეულებრივი გარემო გვაქვს. ძალიან კარგი სამზარეო. ბადრი შემოგვიერთდება. ჩვენ ძველი მეგობრები ვართ. არა, იყოს მადლობა. არა. ბადრის გადაეცით. კარლეს უფრაზე გვეპატიჟება თქო. კარგი მადლობა. მადლობა. ხო, ბადრის მადლობა თავს მეტად დაცულებად. ვენერო, გავარკვევთ გზად გზა. მოიცამ, მოიცამ. ამათ რაღა უნდა? ხუია როზნა. წამდი. არა მარკონა, შენ დაისვენე, მე ჯერ კიდე საქმეს. Наконец встретились с вами. Я очень рада тебя видеть. Спасибо, что значит. О, Бог захотел, мы встретились. Вот и детали были. Хо, Калычан, Гисмен. Чомбе? И ты родзали, Анхрмат, как шик? Рад, а то? Да, ведь и как же, да. И ты раз гет, хвищен, Калэ. Не порть мне настроение. Я этого вечера ждал всю свою жизнь. Чем бы ходорал? В чем дело, дорогой? Дело в любви, Светикжан. Цаватанам. Давай выпьем. За нас, родная. Пусть за нас. Пусть здоров, цавата. Алла? Розочка.